Sisli Samartlis report may be smarter Jerasa Cartolus, Yam Sakhals, or the bit of Rock of Shri Sada Sakhals, some Taurus initiated with a Halli Proctis present at Sega Marta. Proctis Mizanikanumi Susan and Sobis Gant Kitsevada, the many superbis that Swiss Honis Zebis Gazli Reba. Justice for Nata Venta. Projektis parglebshi ჩვენ სამინისტროს იუსტიციის სამინისტროს პრობაციის და საშიშო აღსრულების სამინისტროსა და ადვოკატთა ასოციაციას ეხმარება ევროკავშირი იმაში რომ ჩვენ გქონდეს სამართლიანი სისხლის სამართლის სისტემა იმისათვის რომ კანონები იყოს სამართლიანი იმისთვის რომ რეფორმა ჩატარდეს როგორც საპროცესო ასევე მატერიალური კოდექსის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ახალი ხელისუფლებისთვის რომ არასულ ოვანთა მართვაჯულება იყოს გამართული ლიბერალური და ჰუმანური საქართველოში. სისხლის სამართლის რეფორმას დღეს აკისრია უფრო მეტი როლი საქართველოში, ვიდრე შეიძლება წარმოვიდგინოთ რა შეიძლება იყოს სისხლის სამართალი, იმიტომ რომ დღეს ამაზე გადის გზა, გავხდებით თუ არა ცივილიზებული ქვეყანა, გავხდებით თუ არა ქვეყანა, სადაც სამართალი კანონობს, სადაც კანონი კანონობს და არა სადაც ერთი კაცის ნება კანონობს, როგორც აქამდე იყო. ამიტომ ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი რეფორმა და უაღრესად მნიშვნელოვანი სტრატეგია, რომ მიუახლოვდეთ ევროკავშირის სტანდარტებს და იგივე წესით ვიცხოვროთ, რაც ცხოვრობენ ევროპელები.